Shut the fuck up! Yeah, man. We still getting this paper. Just do a check, hit it in cash, hit it in dash, flashy and dance, stack it and fold. 42 acres, fuckin' my neighbor, told her don't say shit. Yeah, that's my love in the cup, yeah. Keep it shut, yeah. Got the dogs in the cut, really out balanced. World Rising Stars-ის ფინალური საღამო სასტუმრო ბულტიმორში გაიმართა. Grandiosul Show-ს ვინაღარ ესწრებოდა პრინცესები, პრინცები, უცხოელი სტუმრები და არაერთი ცნობილი ქართველი სელებრიტი. ყველა ერთმა დაღიარებდა, რომ ფესტივალს მასშტაბური სახე მიეცა, რამაც საქართველოს ცნობადობა მსოფლიო ასპარეზზე კიდევ უფრო გაზარდა. Gavsi tipi საერთაშორისო ღონისძიებები რომ ტარდება საქართველოში და ალბათ დამეთანხმებით რომ ეს ყველაფერი არის ამსახურებო ქალბატონ ეკამ გალობლიშვილის ულოცავ დღევანდელ დღეს ამ და სწორედ ამ კონკურსის დამსახურებაა რომ მსოფლიო რუქაზე საპატიო ადგილი დავიკავე. ეგ არის ძალიან მაგარი გოგო. იქიდან გამომდინარე ვამბობ რომ არ არის ესეთი მარტივი რომ ჩაატარო ესეთი ტიპის სანახაობა საზოგადოებაში დღესდღეობით და ეკას კიდევ ერთხელ მე მიულოცავ. შოუზე ყველა ქვეყნის მონაწილე თავისი ნაციონალური სამოსით წარსდგა და ჟიურის მოხიბლასაც შეეცადა. ასევე მონაწილეებმა სხვადასხვა მუსიკალური თუ სასცენო ნომრები წარმოადგინეს. ღონისძიებაზე სხვადასხვა მედიის წარმომადგენლები და ქართველი ცნობილი სელებრიტები საპატიო სიგელით დაჯილდოვდნენ. მართლა აი ამდენი საერთაშორისო ჟიური, ამდენი ბავში, ამდენი ქვეყნიდან, ეს უკვე ძალიან კარგი ფაქტია და ეს ჩვენი პოპულარიზაცია ისევ ჩვენი საქართველოს და ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ნეიკას ესეთი დღესასწაულის მოწყობისთვის. ძალიან დიდი მადლობა სამადლო სააგენტო კატრინს, უსურებ წარმატებებს, წინსვლას. ძალიან მოხარული ვარ, აი ამდენი ქვეყანა ესტუმრა საქართველოს, ძალიან მიყვარხართ. ფესტივალის ფარგლებში არც ერთი კონკურსანტი დარჩენილა პრიზის და ჯილდოს გარეშე. კონკურსის ორგანიზატორმა ეკამ გალობლიშვილმა შეიძლება ითქვას, რომ საპატიო ელჩის სტატუსიც კი მოირგო და ცდილობს მსოფლიოს საქართველოს კულტურა და ტრადიციები კიდევ უფრო ახლოს გააცნოს. ფესტივალმა კარგად ჩაიარა, ძალიან კმაყოფილი ვარ, არა მარტო მე, არამედ მსოფლიოს ყველა ქვეყანა და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თითოეულ ქართველს, რომლებმაც გარკვეული მარცვალი ჩადეს პროექტის განვითარებაში და დღეს, როდესაც ყველა ქვეყნის წარმომადგენელი ამბობს საქართველოს ჩემ მეორე სახლია, ეს თითოეულ თქვენთაგანის დამსახურება. World Rising Stars 2019 დასრულდა, რომელმაც ჩვენი ქვეყნის საერთაშორისო ფესტივალებს შორის უკვე საპატიო ადგილი დაიმკვიდრა. კონკურსის ორგანიზატორები სამომავლოდ კიდევ არაერთ მნიშვნელოვან და საინტერესო საღამოებს კვირდებიან. Plenty got wood floors on the cabin. Hit a flight attendant, diamond status. Keep an actress on the Addies dated. Looking like Boogie Nights in the 80s. Just do a check, hit it in cash, hit it in dash, flashy and dance.